ვცნობდი, ხელებს და ფეხებს საერთოდ ვეღარ ვცნობდი და ის თუ კამერები რო იქ იყო, სრულიად ამავიწყდა. ეგ იყო მომენტი, როდესაც ვფიქრობდი, რომ აი ეხლა მორჩება ჩემი ცხოვრება, იმიტომ რომ მართლა ვეღარაფერს ვეღარ ვცნობდი, არ ვიცოდი სად ვიყავი, ვერაფერზე ვეღარ ვფიქრობდი. რეალურად იქ რომ მიდიხარ, უნდა იფიქრო რაღაც აი რა გინდა შენ ცხოვრებაში, როგორ გინდა განვითარდეს, მაგრამ ვეღარაფერზე ვეღარ ვფიქრობდი, ერთადერთი ვფიქრობდი იმაზე, რომ აი ეხლა რომ რამე დამიმართოს და მოვკვდე. აი მაგის გარდა სხვა ვერაფერზე ვერ ვფიქრობდი. იმდენად ცუდად ვიყავი, რომ ვფიქრობდი, აი როდის დამთავრდება ღმერთო გთხოვ ეს რაღაცა დაასრულე. How are you feeling? Better but still a lot. აღარ მინდოდა, მართლა აღარ მინდოდა და აი ეს მომენტები და ეს ფიქრებია, როდესაც დავიწყე უკვე ღებინება, შხამი რაც შევიდა, ყველაფერი ცუდი რაც მოკლა, მერე გამოდიოდა ეს ყველაფერი, მაგრამ ანუ უკვე ანუ აღარ მინდოდა და ამასობაში ეს ქალიც რატომღაც გაუჩინარდა. არც ვიცოდი რომ იქ აღარ იყო ოთახში, იმიტომ რომ უკვე თქმა მინდოდა რომ მეთქი ანუ გვეყო მორჩა, ძალიან ცუდად ვარ. აი კვდები მართლა.